კვირას 12 მაისს კვირაცხოვლობის დღესასწაულზე საქართველოს პატრიარქი ილია მეორე ფოთის განახლებულ ღვთისმშობლის შობის სახელობის საკათედრო ტაძარს აკურთხებს, სადაც მასთან ერთად წმინდა სინოდის წევრები, პოლიტიკოსები და საზოგადოების სხვა წევრებიც იქნებიან. ადგილობრივი თვითმართველობა აქტიურ სამზადისშია. თვითმართველობა ემზადება ამ დღისთვის ველოდებით ძალიან ბევრ სტუმარს, მაღალი რანგის სტუმრებს, მათ შორის პატრიარქს და ამ დღეს იქნება არა მხოლოდ ხალხის ზეიმი, არამედ ჩვენი სულის აღზევება და ჩვენი სულის ზეიმი. დღეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე ხობის რაიონს სტუმრობდა, სადაც ახალი საეკლესიო კომპლექსი აკურთხა.